שמו סיכוארו לא איך אמא מסיים אבל ראו קנה דאג'קי, שם מדיח הגוגו דאג'קי, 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 דאג'קי איך לה אישה קינת חוד התחרים מצדין אמת שים רירתו בואו מספיל איך הרו סודה עירה, רעה, צירה אונדם קיתחו בצד איצי עירה, מקי, כל הפרק ויצי מהגרם მოგეს ამებით. ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან. ჩემი გადაცემის სპონსორი არის საფთიაქო ქსელი ავერსი და ზოდი. მოკლედ მე მოვედი ხა ჩემ რუსულ დანთან და ეხა ცოტა 17 და ცოტა აფერისტობა იქნება ეხა რა იცი რომ მე მოვედი ხა შენთან ინტერვიუ უნდა ავიღო და მე არაფერი არ ვიცი შენ შესახებ რუსულ და მე ხო ყველაფერი ვიცი შენ შესახებ შენ ხო ვიცი ყველაფერი ხო და რა ზე ვილაპარაკ ხო და ეხლა მომისმინე მოდი ხა და მოდი შეხებზე ვილაპარაკ ხო და ეხლა მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ პირველი კითხვა აბა გაიხსენე როდის გავიცანით ერთმანეთი წელი არ მახსოვს, მაგრამ ვიცი რომ ვიყავი 17 წლის მე და შენ 17 წელ ნახევრის 18-ის. 18-ის. ხო, და წელიწადი და რამდენი არის? მარტი, აპრილი, მაისი. წელიწადი და 3 თვე არის შენ შორის ხაობა. ხო და ეს იყო ფილარმონიაში. აჰა. ტარდებოდა მაშინ მეგა შოუები ეს სად იყო და სად იყო, ხო, ერთადერთი შოუ იყო. ბორეშხენ და მანათოდაძე ატარებდნენ ჩვენ ვეძებ ტალანტებს. ხო. ნაი კუნით სიბნელეში და შენშენი დამოუკიდებლად მე დამოუკიდებლად მახსოვს ლელა სიხარულიძე იყო მეორე ბევრი კიდე გითხრა ვინ იყო კიდე გია სურამელაშვილი გია სურამელაშვილი კი და იქ რეპეტიციაზე გავიცანით ერთმანეთი და მე რა რაღაც აი ეგრევე ეგრევე მე მივედი დავუკარი და შენ ეგრევე იმღერე და იმ დღიდან ეხლა ეს რომელი წელია იცი დაახლოებით ეს არის და რა დაახლოებით 86 წელია რამდენი 86 წელი იყო 80 აბ ხოდა რამდენი წელი გავიდა ვაიმე არ არსებობს 36 წელი გასულა რუს ამი არ მკითხო მათემატიკა ხო იცი 36 წელი გასულა ადამიანი რა კატასტროფა მოდი დავიწყოთ ახლა პირველი სიმღერა რომელიც შენ შექმენი ჩემთვის მე მახსოვს რომ ია სამანია და შენ რაღაც სხვა ვერსია გაქვს ჩემი ვერსია არის 90 წელს, როცა გაიჟღერა იმ სიმღერამ, თუმცა იმ სიმღერა მე აღარ მახსოვს, აღარც მელოდია მახსოვს, აღარც ისტორიის გახსენებაც აღარ მინდა მაგისი. ია სამანი რა თქმა უნდა, მაგრამ აი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმღერა რომელი იყო, რომელმაც უკვე აი მართლა ძალიან გაიზარდა. Ну, ალბათ მაინც სიზმარით დაიწყო რა, არა? სიზმარი 99 წელს შეიძლება. იმ სიმღერებს აღარ ვთვლი, იმიტომ რომ მაშინ ტელევიზია არ იყო, რადიო არ იყო, არაფერი არ იყო და ჩვენთვის ღეროდით და საცოდავად. ხო და ეს სიზმარი ალბათ რომელზეც ეგრევე კლიპი გადაიღე ძალიან მაგარი და და ამას მოყვა მე უკვე სოლო კონცერტი მაგრამ ამას მოყვა სიმღერები სოლო კონცერტი და სოლო კონცერტი 2000 წელს შენ ხარ კომპოზიტორი რუსო რომელსაც შეგელია ერთღამში შექმნა ჰიტი და მახსოვს 2000 წლის კონცერტი მსადდება ჩემი და
მოკლედ გვინდა რომ რაღაცა ერთობლივი სიმღერა გავაკეთოთ. რუსიკო წავიდა ჩემგან და გზაში მირეკავს და გზაში არა, მაშინ სად იყო მობილური აფერი არ იყო, სახლში ავიდა და მე უკვე დაწერილი მაქვს სიმღერაო და მაშინ შეიქმნა შემოდგომის სურნელი. ჩვენი პირველი დუეტი. ეს ბევრჯერ მომიყოლია. არ ვაპირებდი სიმღერას გახსოვს და შენ კარგი რა, გეხვეწები ვიმღეროთ აი ორმა მეგობარმა, ხომ დოქონდეს რაღაც დუეტი და იმდენი მელაპარაკე ფილარმონიიდან სახლამდე, რომ უკვე მანქანაში მქონდა დაწერილი და რო არ დამავიწყდეს, გავიქეცი სახლში, ისე მახსოვს არ იყო შუქი, ავიღე ფურცელი და თვალის ფანქარი და დავხაზე ესე ნოტები და ჩავწერე მისამღერით შესავალიც და სტროფებით. მერე მივიტანეთ ინასა, გავაკეთეთ ტექსტი და მოკლედ შეიქმნა ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც დღემდე ძალიან უყვარს მაყურებელს. მეც მყარს ეს სიმღერა. რუსო, როგორ წენგან აღნიშნე ხა მთელი ცხოვრება მე და შენ მოვდივართ ერთად. მართლა ჩვენი ცხოვრების ნახევარი მეტი ერთად გვა გატარებული, ხო? და აუ რამდენი რამე მაგასახსენე. არა, ნახევარზე მეტი, ზე უფრო მეტი კიდე. ხო, ნახევარზე მეტი. არის ნახევარზე მეტი. ხო და რამდენი ღამები გვაქვს ნათანები? ისე რომ ახსოვს შენთან სახლში რა შემოვიდოდი ხოლმე და აი ეს მარცხენა მხარეს ესეთი ბუდუარი რო ქონდა და ამ ბუდუარში დავწებოდით ხოლმე, ესე ფეხშეხცევით დავწებოდით ხოლმე და მთელი ღამე გადათენებული ქონდა. მე ამას აუცილებლად მოშივდებოდა და ესთვისება ეხლაც აქ ხოლმე და ამის გამო სულ კლავ ხოლმე. ხო და დღეს შემეშინდა და ისეთი კაბა ჩავიცი რომ ვერაფერი ვერ დაინახო. იმიტომ რომ წუხელად 3 საათზე ჩა. ხო და მოკლედ მაგასტი გაბრაზდი ხო იმიტომ დაგაფიცი აღარ ჩავღამო მეთქი მარა ჩავღამო ხომ მაინც ჩა. მოკლედ ჩვენი ცხოვრება ერთმანეთს მოყვება და ტელევიზია. რატო ვაკეთებ ხა აქცენტს? ახლა მე დღეს ტელევიზიაშიც მუშაობ. მაგ ჩემი საავტორო გადაცემა, მაგრამ შენ უფრო ადრე ქონდა ამის გამოცდილება, იმიტომ რომ ჯე პირველ არხზე მუშაობდი და მე უკვე სხვა ტელევიზიაში მუშაობდი და რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს? იმიტომ რომ ცოტა მტკივნეულად მოხდა შენი ტელევიზიიდან წამოსვლა და მე მინდა რომ ეს ისტორია მოყვე. ტელევიზიასთან დიდი ხნის ურთიერთობა მაქვს, ეს პირველი არხიდან მოდის, ხო გახსოვს? მაშინ არ ვიცი რა წლები იყო, წლები რეგშენი სფეროა. 90-იან წლებში. 90-იან წლებში დიდხანს მუშაობდი ოქროს მუზა იდეა ვაკეთებდით მუსიკალურ ფესტივალებს და ეს გამოცდილება მენეჯერული და პროდიუსერული იქედან მოდის. მაგრამ ნუ მე იმედი, დაიწყო იმედის პერიოდი. დაახლოებით 8 წელი ვიმუშავე. გავაკეთე ცეკვავენ ვარსკვლავები, ვოისი. ეს იყო მაშინ პირველი ლიცენზირებული პროექტები და მინდა ვთქვა, რომ მართლა ვერავის ვერ აკიდეს სამხელა სამუშაო და დიდხანს მითანხმებდნენ, იმიტომ რომ მე ვიცოდი, რომ უნდა მეცხოვრა ტელევიზიაში, ეს ისეთი პროექტები იყო და დავაყენე რელსებზე და მე წამოვედი იმედიდან უსიამოვნოდ ძალიან. 8 წლის შემდეგ. მე ვიცი რა დეტალებს არ გინდა რომ ჩაუღრმავდე, მაგრამ ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი, რამდენად უსიამოვნო იყო შენ იქიდან წამოსვლა და გარდა ამისა მარტო უსიამოვნო არ იყო. როგორც ვიცი და იცი ჩემ მომაყურებელმა, შენ არაერთი, არ ვიცი რაოდენობა, მართლა არ ვიცი. რამდენი ათასი ჰიტი გაქვს შექმნილი, რამდენი ათასი მუსიკალური ნაწარმოები გაქვს შექმნილი. არა მარტო ვოკალისტისთვის, ანუ კინომუსიკა, მუსიკლისთვის, ანუ ფაქტობრივად ყველა ჟანრის მუსიკას ერგები არაჩვეულებრივად და შენ ცხოვრებაში მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ერთ დროსაც გაჩერდი. როდესაც შენ აღარ წერდი, შენდაც აღარ ჩანდი. გაქრი საერთოდ. ეს მოარული ხმები ჩემ რთულ ხასიათთან დაკავშირებით. ნამდვილად მე მეცინება ამაზე. მე მიყვარს კარგ ხასიათზე ყოფნა, კარგ ადამიანებში ყოფნა, განვითარებულ ადამიანებთან ურთიერთობა და ნიჭიერებთან. რატომაც გავჩერდი, ეს იყო მიზეზი, ამისი იყო ის, რომ ვიყავი ცუდად მორალურად, სულიერად, ფიზიკურად, ყველანაირად ძალიან ცუდად ვიყავი და ეს დაიწყო სწორედ აი იმედიდან. წამოსვლით. ნუ შემერყა ჯანმრთელობა, აღარ დავკონკრეტიზები ხა რა ქვია ამ ჩემ დაავადებებს და მოვიშალე ესე რომ ვთქვა, ერორი მქონდა.
ტვინიდან ბოლომდე ესე. და დამჭირდა ბევრი ოპერაციები, წამლები, ჩარევები. ძალიან ტკივნეული იყო, ძალიან დამარტყა, არანორმალურად ინერვიულე. არ იყო საჭირო ესეთი განცდები. უბრალოდ რომ შენ თან არანორმალური ხარ. ხო, როგორ შეგელია შენ ეს ყველაფერი მიიღო ძალიან ჩაოლებრივად. ვერ მივიღე ჩაოლებრივად, ძალიან მეტკინა, იმიტომ რომ იმ არხზე მე მარტო მუსიკალური პროდიუსერი არ ვიყავი. 200 და 300 ახალბედა მომღერალს ცხოვრებას უკვალავდი, ბევრამეს ვასწავლიდი. მე მარტო მუსიკას არ ვაკეთებდი, იქ მე მომყავდა სიუჟეტში ვერეოდი, სტურებს ვაკეთებდი, ვარქვევდი სახელებს, ადამიანები მომყავდა ჟიურიში, მაგალითად ჩემი პირადი ნაცნობობით, ну агар დავწრილ მანდები რეფს ვაკეთებდი იქ. დღედაღამე იქ ვიყავი, მინდოდა რომ წამეღო საწოლი და ხანდახან ისეთი დაღლილი ვიყავი, რომ ვერ მოვდიოდი იქიდან და შეიცვალა იქ თავრობა არხის და გაურკვეველი მიზეზების გამო შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ну რა მოხდა ეხლა ადამიანმა, შეიძლება წელიწადში ხუჯერ გამოიცვალოს სამსახური და ამაზე ესეთი დარდი და ნერვიულობა ცოტა არ არის ეხლა, ეს კარგი, არც კარგი ტონი არ არის, ხო? მე ახალი მენეჯერი მოვიდა და მაგრამ ყველაფერს თავისი ფორმები აქვს და ეს ფორმები არ იყო დაცული და მე ამას მიჩვეული არ ვარ და არც მივეჩვევი არასდროს. მე სადინეო პრო ვაპატიო ესეთი ხეში ჩემს მიმართ საქციელი, რომელმაც მე თლიანად დამანგრია და შემიცვალა ცხოვრება. ერთმა კარგად ამყოფოს და ერთმა აპატიოს. ხო, მე ვიცი ხა შენ ძალიან სულ უკეთ ლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ამ ყველაფრის მომსწრე მე ვიყავი და მე ვხედავდი შენ რა მდგომარეობაში იყავი და ხა ეს არ ბილათ მოსაყოლი ნამდვილად ეს არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა არ დავამძიმებთ ხა ჩვენს მაყურებელს. ეხა რა მაინტერესებს იცი, აი ყველაზე მეტად რას ნანობ ცხოვრებაში? მე ვიცი რასაც ნანობ, მაგრამ არა ბევრ რამეს ნანობ. მე ამაზე ხშირად ვფიქრობ, ძალიან ბევრ რამეს ნანობ. არიან ადამიანები, რომლებიც ამობენ არაფერს არ ნანობ, ეს ჩემი ცხოვრება იყო და ეს უნდა გამევლო და უკან რო გავიხედები არაფერს ნანობ, ისე მოვიქცევდი და მე არა მაქვს ესეთი განცდა. მე ბევრ რამეს გამოვასწორებდი. ძალიან ბევრ რამეს სხვანაირად ვიცხოვრე. აი კონკრეტულად ერთი, აი მაგალითად რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება უბრალოდ თქვა მაყურებლის წინაშე და თქვა, რომ აი რას ნანობ ყველაზე ძალიან. ანუ უპირველესად იმას, რომ ღმერთმა მაჩუქა ძალიან დიდი მადლობა უფალს ამისთვის, ნიჭი, რომელიც მე ვთვლი, რომ არ გამოვიყენე ისე როგორც საჭირო იყო. და შენ ვთვლი, რომ არ გამოიყენე? შენ მე ვთვლი, კი, ესე ვთვლი. ну, პრინციპში უნდა ვთქვა ეს სიტყვა ვიზარმაცე. ვიზარმაცე და ეს მაქვს ეს ცუდი თვისება. ანუ ადამიანმა, რომელიც ამდენი ჰიტი შექმნილი, ფაქტობრივად უყურე 2000 წლებიდან ყველაზე აქტიური. ხო, მაგრამ შეხვეთი რომ სულ ინერციით ხდებოდა და მე ამაზე არ ვფიქრობდი და ეს არ იყო დაგეგმილი და ამას არ ვამენეჯერებდი მე. აი შენ თუ არ მოხვიდოდი და არ დამაძალებდი, მე არ წერდი. როდის წერდი სიმღერას ეს? როცა ვიყავი სუდად. და ხო და ამაზე სულ ხუმრობ, რომ ესე იგი ძალიან ხშირად ვიყავი სუდად, იმდენი სიმღერა დავწერე. როცა ვიყავი განცდებში, როცა მქონდა ესეთი შეგრძნებები, მძაფრი. და როცა, ну, როცა ახალგაზრდა ხარ, იქ სხვა ფლუიდებია, ხო, სხვა შეგრძნებებია. აა, ესეთი ხარ. კი, ან არა და რაღაცა ან შავი, ან თეთრი და მივარდებოდი როიალს და წერდი გიჟივით. მოდი, ხა მე რაღაცებს შენ არ დაგეთანხმები, იმიტომ რომ ხა შენ რო ამბობ, რომ მე ცოდი განცდები მქონდა და ამიტომ წერდი კარ მუსიკას, ამ ნაწილში არ დაგეთანხმები, იმიტომ რომ 86 წლიდან მეგობრობ და ეხა ვინ და მე ძალიან კარგად მახსოვს რუსა, ჩემი რუსა, მაშინ ხალისიანი იყო. ყველაზე ლაღი, ყველაზე ხალისიანი და ჯი, ხო, აი როგორ გითხა, იცი, ისეთი დაუდგომელი იყავი, დღესი აქ იყავი, ხვალე იქ იყავი, უცებ რაღაცა ესეთი რაღაცა სტიქიასავით მოვარდებოდა ეს ყველაფერი და ეხა ჯერ მარტო ჩვენი განვლილი
ის კონცერტები, ის დროსტარება, ჯერ მარტო, როდესაც 90 წელს ჩვენ ჩავაბარეთ ინსტიტუტში, რუსიკომ ჩავაბარა კონსერვატორიაში, საგუნდო სადირიჟოროზე, მე ჩავაბარე მუსიკომედიის ფაკულტეტზე, თეატრალურ ინსტიტუტში და მოკლედ შევიკრიბეთ. მე რუსო, ლევან შენგელია, ესეთი პიანისტი გახლავთ, გეორგიკა, ანსამბლი და კონსერვატორიის ტრიო. წავედით ტურნეში საქართველოს მასშტაბით და დავიწყეთ ახალციხიდან. აურა მაგარი. ეხლა წარმოიდგინეთ 90-იანი წლები არის, უკვე ნელ-ნელა ბჟუტავს შუქი. ეროვნული მოძრაობა დაწყებული არის და მართლა საოცრებები ხდება, უკვე ნელ-ნელა გვითიშავენ გაზს, საჭმელი, არაფერი არ მოძრავს, მანქანა, ბენზინი, არაფერი არ. აღარაფერი აღარ არსებობს, უკვე ტალონებზე. კი. იკვებები და ჩვენ გაგვაგზავნეს მუსფონდმა, გახსოვს, გაგვაგზავნა მაღალმთიან სოფლებში. ერთიანი ტურნე იყო ესეთი და უნდა გვეტარებინა კონცერტები. ხო და მოკლედ ავედით ახალციხეში და მე მგონი აწყურში თუ უდეში ვართ, აღარ მახსოვს და აწყური და ხალხი რომ მოიყვანეს კონცერტზე, მოატყვეს რომ ინდური ფილმი უნდა გაჩვენოთო და თორე არ მოდიოდნენ კონცერტზე. ფარდა გაიხსნა და რა ფარდა, რა იყო ფარდა? გამოაგორდა პიანინო. დაჭდა რუსიკო და გამოვედი მე. მიკროფონი წარარი და კლავიშები არ მუშაობდა, პედალი არ მუშაობდა. გაზაფხული ისე მერცხალი ხარ სულიზინა ასე და ხოლაში რო ჩავედი. კაცი, ყავის გურტკიანი კაცი გაიხსნა. ხოდა ფანასხევ. და ხოლოში ვარ, თუ სადღაც არ ვიცი და ეს დიდი პიანო დგას შუა სცენაზე ესე. თან ცოტა რო ფეხი რო გივარდება ეს ფიცრები. ეს ვარდებოდა და მეცემოდა ხელზე და იმაში უკრავდი, მოყოლილი მქონდა ხელი. რუსიკო უკრავს ესე და ისევ ამ სიმღერას ღენდრე ერთი რეპერტუარი ჰქონდა. რაც შეგვეძლო და ესე უკრავდა. ხოდა ხანდახა ხდებოდა ხოლმე რომ ამ პერიოდში რუსიკოს არის აი როგორი შეყარებული პერიოდია, ვიცი და ხანდახან დარბაში არის ხალხი და ხანდახან კაციშვილი არ არის და მარტო აჩიკო არის დრო. ყველა ბილეთი აჩიკო სასახით. ხოდა ახალი დაწყებული არის, გახსნილი არის საქართველო-თურქეთის საზღვარი და როგორც ვიცით ხოლმე, მიაწყდა მთელი საქართველო-თურქეთს და ყველამ ჩამოიტანა ერთნაირი ტყავის კურტკები. პირამიდა შარლები. სანჟაინის მოტაცები. ცებო, ცებო. ხოდა და სათოლი რეიბანის ლოზი. ეს უნდა გავაკეთო და ეს უნდა გავიდეს ეთერში. ეთერში უნდა გავიდო. ხო, აბა, სირცხვილი. არაფერი სირცხვილი არ არის. კარგი ჩემი ცხოვრების ნაწილია რა, ხო? ხوار ვიგონე. არა, ნუ საქციო. კაცი, ეცი წამი და რუსიკო ზის ესე და ეს პიანო ზღურე ეხურება და ეს ეხურება და უძე ვიღაცა ხელები მოხოლილი მე გავარ აი ეს ეს ვიტყვი რა ეს პიანო ხო დგას ესე და ხალხი ხო არის ეს ლელა გაპრაჩი რუსიკო ხო ზის ესე და მე აქედან დავდგე თუ აქედან რო არის ხო იცი და თან მოუყურო ამას და უძე ვიღაცა ну рагаца вот эти 20 კაცი ჯდნენ დარბაში თუ რაღაცები და ვიღაცა ახალგაზრდა ყმაწვილი ძალიან დაწინაურდა და ეს ერთი და ეს კუნტკაკ აი ეს პლეჩოებზე მოგდებული ესე და ეს სლოზი უკეთია რატო ეკეთ არავინ არ იცის დარბაში ესეთი და ეს ესეთი გომით ამოვიდა ესე სენოზე ამოვიდა. მოდი შემთან პირდაპირ. მე გული მისკდება. იმიტომ რომ აჩიკო შეყვარებული არის დღეს იქ და აჩიკო იგზის, რომელიც დღეს მისი მეუღლეა. ხო და ეს ბიჭი მოდის და ჯიბიდან რაღაცას იღებს ესე და რუსიკოს აძლევს ამას. მე ვუკრავ, აიღეო მეუღლება. აიღეო და მე რა ჩავყედე რა უნდა აიღო და საღეჭე რეზინა ლობიზ. გამომართება და ბევრი ამომით და რუსიკო უკრავს და შეხედა დადე დადე უთხრა დადე დადე
ენო თავს მომედედა. დაალაგავდი, მათე ჩავიდა. Ну იმას მოხდა რუსის არამას არ მოხვედრია. მე ეს ბიჭი ვეღარ ვიპოვეთ, იმიტომ რომ კონცეპტის გაგზელების დროს აღარ ვიდა და აღარ დაფა. მოკლედ, აქედან გადავედით. ეხლა თიდან ჩამოვდივართ. გადავედით სერიოზულ კონცერტზე. არა, არა. არა, ერთი ჯამი ბათუმამდე უნდა მოყვე, ბაცადე. მოკლედ, ეხლა ხულოდან გამოდივართ ბათუმში და ტრანსპორტი არ არის, არაფერი არ არის. ძალიან მაგარი გასტროლები გქონდა. ძალიან ცივა. ძალიან ცივა და ტრანსპორტი არ გვაქვს და ვიღაცამ არ ვიცი საიდან რაც იშოვა ვეტერინარული ავტობუსი. თივით. თივით ნაკელი, ნაკელი წავსე და და ეს თელი ანსამბლი, ეს ტრიო. თქვა მოგიხერხა და გამორჩეთ. ხო და ყველა ამ საბარგულში თუ რაღაცაში შეყარეს ესე და მე და რუსიკოს ხედავართ მანქანის კაბინაში, ნუ ესე ვთქვა, ხო, ძოლის გვერდზე და მიჭირავს გუდის ყველი. გუდის ყველი გამხმარი და ამ ყველს ხან მეჭამ და საცოდავი ცხოვრება გონია თუ ხან ამ ყველს ხან მეჭამ და ხან შეჭამ გახსოვს და უკვე გოდერძის თუ ღელტეხილზე რომ მივედით მანქანა ვეღარ დაიძრა და ესენი ჩამოყარეს მანქანიდან გახსოვს და ფეხით ესე გადმოვიდნენ უღელტეხილზე ჩააჟენ და ჩამოვედით ბათუმში. Ну, ბათუმში ჩამოვედით და მაშინ იყო სასტუმრო მედია, ეხლა რო რედისონი არის იქა და აი პირდაპირ ჩამოვყარა ესე რაღაცა. აი თავში თივებით. აი საოცრება მჭირდა. აი მართლა საოცრება მჭირს და უცებ როგორი სიტუაციაა, იცით, აი შუა აგვისტო არის და აი გარუჯული გოგოები და ამბავი დაზე და ჩვენ აი ცოტა აი ნაკელის რაღაცები და როგორ შეედი დარვიცი სასტუმროში გამოვიცადეთ მოწესრიგის რაღაცები იქა ჩავატარეთ კონცერტი და მე რეებს ყო მე ვარ ის ტიპი, რომელიც იმ ურთიერთობებს მისტირის რა. და არანერი რეტროგრადი და ის არავინ არ თქვა ჩემზე უბრალოდ. უბრალოდ ძალიან მიყვარს ის დრო. იმიტომ არა მხოლოდ რომ ნოსტალგია მაქვს ახალგაზრდობის და იმ დრო. არა, მაგის არის ურთიერთობები. არა, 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 სხვა ურთიერთობები იყო, სხვა სიყვარული იყო ნამდვილად. აი, ნუ შედარებაც არ შეიძლება. ეხლა მე კიდე მინდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხო. ეს საკმაოდ ძიმე თემა არის შენთვისაც და ჩემთვისაც და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ეს გაიგო. თუმცა, თუმცა ზუსტად ვიცი რომ ამ ამბავსაც აუცილებლად მოყვები იუმორში და მე მინდა რომ შენი და შენი საკუთარი ძაღლის ისტორია მოუყვე ჩემს. ესე იგი, ისე ამოვიგდე თავიდან რომ სახელიც აღარ მახსოვს. რა ერქვა ძაღლი? ბუჩო. ბუჩო მაგას და ხან რომელ ქვეყანაში ვიღვიძებდი ინტენსიურ პალატაში, ხან რომელში და მაგდენი არ მინერვიულია. ესე იგი, უკვე რომ დავამთავრე ეს ოპერაციების სერია, სახში გაბინტული მოვედი და ვიფიქრე რომ აღარ ვიცი ხა რა მოვიჭრა, რა ვიცი. ერთი ტვინი დამრჩა, ისიც სამლებით მიჭირავს და ვიფიქრე უკვე ყველაფერი კარგად არის და განსასწრებელი მორჩა. და ხარშავით ხორცს, ხმოს ხორცს და სახში ყავდა ვერანდაზე ბუჩო ავაცახსენებელი კავკასიური ნაგაზი. აუ, შემჭამენ ხა. შემჭამენ ხა, ხო, ეს ცხოველთა დაცვიდან ავა. ხო, მაგრამ ნუ შემჭამენ, მეტი რა შემჭამენ ხა, ბუჩომ რა შემჭამა. ხო და აღმოჩნდა უტვინო. ძაღლი და დაუნახავი. ჩერტი არ ვუყვარდი არასდროს, სუმიყებდა. მე ვეტენებოდი ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ არაფრით. უარზე იყო. იმიტომ რომ ჩემი ქმაშვილი სულ ესე გაზარდეს, რომ გადი რუსა ჭამს, არ დაგინახოს, გადი რუსა ჭამს და იმას ეგონდა რომ მე მტერი ვარ გესმის და არ გაზარდეს სწორად. ხო და ეს ხორცი გავუტანე, ეუცე ფარ ვიცი, შემიჭდა რაღაცა და როგორ არ ვარ მე ესეთი რისკიანი და სახიფათო გზებზე სიარული არ ვიცი, მაგრამ აი უცებ არ ვიცი რა მომივიდა. ხორცი ავიღე მოხარშული, კი მითხა ჩემო ქმარმა რომ არ გაიტანო ცხელი ხორცი, არ შეიძლებაო და მოთხრა გავაცივებ თქო. და აი ამ სიმაღლე ძახთან პირველად გავედი, პირველად გავედი. ესე სულ ესე ველაპარაკებოდი, იმიტომ რომ სულ მიღრენდა, არ უყარდი და სულ ამბობდი ეს ძაღლი შემჭამს მეთქი. კი, მეც ბევრჯერ მიგვიქამ შენთვის. ხო და გავუტანე ეს ერთი ხელიც, ერთი ნაჭერი ხორცი და მიირთვა.
და მეორე ხელით მიჭირავს და სულს უბერავ რომ პირი არ დაეწვას რა. და უცებ აი დავინახე წამის მეათასეში რომ აი აემღრა თვალები და უსისხლიან და ეგონა რომ მევჭამდი ეტყობა და მეცა და ნუ აი ნამდვილად აღარ მახსოვს მე არაფერი მთელი ჩემი სახე ხახაში ქონდა ბუჩოს ჩამარჭო აქ ერთი ეშვი აქ მეორე და ნუ მეც მადლობა რომ არ გამაცალა მთლიანად სახე მე ვერაფერს ვერ ამბობ, აი შოკი რა არის, მივხვდი მაშინ, შოკში ჩავარდი, დავინახე, ჩემი ქმარი გამოვიდა და მოკიდა ხელი, ამას უკვე ხელში ვყავდი და ხელით ბათრევდა. და მეუბნება, ადექი და გადიო, იმიტომ რომ ძლივს იჭერს, ის გიჟია უკვე გაგიჟდა. და მე ვერ ვდგები სკამიდან და ვერ გავდივარ, შოკში ვიყავი მართლა. მაგრამ უცებ მოვედი გონზე და დავა მენეჯერე სიტუაცია და ვუთხარი ეხა წამივა გული თქო მივხვდი რომ უკვე მივდიოდი და რომ კარგად გავხდები სასრაფოდ აგდარეკეთ და ბატონმა კალანტაროვმა მოკლედ ფაქტობრივად შეგინარჩუნა მთელი სახე და აი ვიცი რა ჯადოქარია ნამდვილი და ძალიან მაგარი სამუშაო ჩატარდა წარმოუდგენელი სანახავი იყო საოცრება იყო ესე იგი მთლიანად ჩამოღებული იყო ძვალი გატეხილი არაფერი აღარ მქონდა აქ ნუ კატასტროფა მჭირდა დიდი მადლობა მაგარი ექიმები ყავს სხვათა შორის პლასტიკურ ქირურგიაში საუკეთესო ექიმები ყავს ნამდვილად და მადლობა ღმერთს რომ გადარჩი და მართლა რომ არ გიმსხვერპლა მაგ ძაღლმა რუსო გარდა იმისა რომ მე მიყვარხარ არ ვიცი, ცამდე მიყვარხარ და იმის იქით კენტი. მე ამერიკამდე მიყვარხარ. ხო და ძალიან ბევრ ადამიანს უყვარხარ. თუმცა შენი ხასიათი მე სულ ამბობ რომ ადამიანები ვინც კარგად გიცნობენ, იმათ შენ ძალიან უყვარხარ. ფეთქებადი ხარ. ემოციური ადამიანი ხარ. სხვანაირად შემოქმედი ადამიანი ვერ იქნება. თუმცა ვიღაცები მაინც გონიათ რომ აი ძიმე ხასიათი გაქვს, მომთხოვნი ხარ, ცოტათი კონფლიქტური ხარ და რაღაცებთან. უყურე რა ხდება შენ საკმაოდ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ხარ დღეს, კონცერტების ორგანიზატორი ხარ და თან ყველაფერთან ერთად შენ ხო არა ხარ სხვა პროფესიის ადამიანი, შენ ხარ მუსიკოსი, კომპოზიტორი, ქალმა რომელმაც არ ვიცი, აი ამ 21 საუკუნის ყველაზე საუკეთესო ჰიტების ავტორი ხარ და ვიღაცები თვლიან რომ შენ ხარ მიკრძოებული და ვიღაცები არიან განაწყენებული იმის გამო რომ თუნდაც შენს გაკეთებულ კონცერტში ვერ მოხვდნენ. აი რას ეტყოდი ამ ადამიანებს? ჩემს მაყურებელს ახლა ფაქტობრივად ისეთ რაღაცას გეუბნებით, რის თქმასაც ამ წუთამდე არ ვაპირებდი. საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ხარ დღეს, კონცერტების ორგანიზატორი ხარ და თან ყველაფერთან ერთად შენ ხო არა ხარ სხვა პროფესიის ადამიანი, შენ ხარ მუსიკოსი, კომპოზიტორი, ქალმა რომელმაც არ ვიცი, აი ამ 21 საუკუნის ყველაზე საუკეთესო ჰიტების ავტორი ხარ და ვიღაცები თვლიან რომ შენ ხარ მიკრძოებული და ვიღაცები არიან განაწყენებული იმის გამო რომ თუნდაც შენს გაკეთებულ კონცერტში ვერ მოხვდნენ. აი რას ეტყოდი ამ ადამიანებს? ბევრ ამეს, მაგრამ რა თქმა უნდა თავ შევიკავებ ხა და ესეთ ვეცდები რომ ცოტა ესეთ ხლათ ავხსნა. რასაკვირველია, როცა რაღაც თანამდებობას არ დავარქმევდი ამას. ეს არის რაღაცა პოზიცია, რომელიც შემა გამოცდილება მოიტანა უბრალოდ. არანაირად არ გვზნობ რო რაღაცა თანამდებობა ეს ეს ჩემი საქმეა უბრალოდ. რომელსაც სულ ვაკეთებდი და ეს ჩემთვის ახალი არ არის. ხო, უბრალოდ სტატუსი აქვს. ხო, უბრალოდ სტატუსი აქვს ახლა, ხო. ესე იგი, მე ვცდილობ ლელა და ეს შენიცი და მერსმაიც რომ ხაზი არ გავუსვა არასდროს ჩემს გაკეთებულ პროექტში იმას, რომ ვიღაცა მომღერალი მაგალითად არ მომწონს მე. ეს არაერთხელ დამიმტკიცებია.
შეიძლება ყოველ წელს არ ხდება ეს, მაგრამ ყოფილა ესეთი შემთხვევები, როდესაც მე მაგალითად არ ვაღიარებ მომღერალს, ის არასდროს არ მომეწონება არც წელს, არც მომავალ წელს, მაგრამ მე ის ისე შემიფუთავს და ისე გამიკეთებია და ისე გადავყოლილარ თან და ესეთი ნომერი მიმიცია და ისე გამიკეთებია, რომ ის ჩემი მოსაწონი გამხდარა. და ეს არაერთხელ ყოფილა. უბრალოდ აი ამის მერე არ ვიცი კიდე რატო უნდა იყო განაწყენებული ხა. ჯერერთი არც ცინიკურად არ მინდა თქვა, მაგრამ ხა კუკარაჩა ხო არა ვარ მართლა ხა და დასაქმებით ვერ დავასაქმოთ ყველა, მე ესეთი სამსახური არა მაქვს, მე ვარ ხელოვანი, მე მაძლევენ პროექტს გასაკეთებლად და მავალებენ, რომ ეს უნდა იყოს ხარისხენ და მე როგორც ვთვლი, როგორ უნდა აეწყოს იმას რეჟისორი ყავს შეერთი და არასოდეს ჩვენი მეგობრობის მთელი პერიოდმა ისე გაიარა ჩემი და დოის, რომ ჩვენ გაუგებრობა არ მოგვსვლია ამასთან დაკავშირებით. მე მის ტერიტორიაზე არ შევდივარ და არც ის არ ჩემოდის ჩემ ტერიტორიაზე. ჯერერთი დღეს მითხრა, დოიმ შენ ჩემი იდენტობა ხარო და აი ამითი ყველაფერი მითხრა. მე ვერაფერს ვერ დავაძალებ. დოიმ იცის რა როლი უნდა, დოიმ იცის რა პერსონაჟი უნდა და მე ვიცი იმანის რა და როგორ უნდა იმღეროს და ვინ იმღერებს ამა თუ იმ სიმღერას. ეხლა აქ ვერამიერ შემომედავება, ეს ჩემი ტერიტორიაა. და მე როგორც ვხედავ ჩემ პროექტს, ისეც გავაკეთებ ყოველთვის. ეს ასე იყო და ასე იქნება. თუმცა კიდევ ამბობ, მე არასოდეს პედალირებას არ გავაკეთებ იმისას, რომ მე ვიღაცა თვალში არ მომდის როგორც მომღერალი. მე აუცილებლად სხვა პროექტში იმის მერე ან როცა იქნება, მოვიფიქრებ ისეთ ნომერს, რომ ადამიანებს საქართველოსში, განსაკუთრებით ხელოვნების სფეროში არა აქვს განცდა, რომ შეიძლება მე ამ რეჟისორს არ მოვწონდე. ყველას გონია, რომ როგორ მე, აი მე, და არ არის ესე, კაცო, ესე არ არის, ესე არ ხდება. მე აი აქ ხა ამას ვხედავ, იქ იმას და ასე შემდეგ. კარგი, ახლა მოდი ლოგიკურად გადავიდეთ. შენ შექმნილ სიმღერებს და იმ ადამიანებს, ვისთვისაც შენ ქმნი ამ მუსიკას. როგორ ირჩევ არტისტს, რომელმაც უნდა შეასრულოს სიმღერა და კიდევ რამე დაკითხო? უნდა უფრთხილდებოდეს თუ არა მომღერალი კონკრეტულ სიმღერას? და ვინ არის ეს ადამიანი? ვინ არიან უფრო? პირველ რიგში ლელა წურწუმია. ნუ გავიგეთ ახლა, რომ მეგობრები ვართ. გავიარეთ, ისიც გავიგეთ, რომ გვიყვარს ერთმანეთი და ვენდობით ერთმანეთს საქმეშიც და ცხოვრებაშიც. და სწორედ აი ამას მივაპავე ხა, აი ამ ნდობას. საიდან მოვიდა ეს ნდობა ჩემი შენს მიმართ? იქიდან, რომ შენ ჩემს სიმღერას ცივნიავს არაკარებ, აკეთებ ძალიან ხარისხიანად. მე იმას არაკლებ კონცერტებს, გაპიარებას, სიყვარულს, ვიზუალს, ვიდეო რგოლს, აღარ ჩამოვთვლი და ეხა ავტორს რა უნდა? ავტორს ჭირდება ესეთი შემსრულებელი, რომელიც მე ღმერთმა შენი სახით მაჩუქა. შემიძლია აჩიკო მეფარიძესაც იგივე ვთქვა, ისიც ძალიან უფრთხილდება ჩემს რეპერტუარს და ძალიან მოწიწებულია სხვათა შორის და კომპლიმენტი უნდა ვუთხრა. და არიან მომღერლები, უბრალოდ იმათ ჩემი ბევრი სიმღერები არა აქვთ და მე ამას მოვითხო მომღერლისგან. ნუ რატო უნდა დავუწერო ისეთ მომღერალს სიმღერა, რომელიც ჩემი გემოვნების სფერო და გასულია? აი რატო უნდა დავუწერო? დამიშვია ესეთი კომპრომისები, მაგრამ მე მიბმული არ ყოფილვარ იმ მომღერალთან, ესე ვთქვათ, მისი კომპოზიტორი არ გავხდარ და შენი სამსახურია და ხანდახან. ხა, ეგ ბედნიერება ფაქტობრივად მე მაქვს, რომ ეგ ყველა მიცის, რომ ჩვენ ვართ განუყოფელი ნაწილი და ჩემი შემოქმედების, არ ვიცი, ალბათ ყველა ამოსუნ თქვა, ყველა ბგერა არის შენთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ის შენი ნაფიქრალი და ის შენი ყველა სევდა სიხარული, ტკივილი, ბედნიერება. თუ კი რამე მომხდარა აი ამ წლების განმავლობაში, მე გადმოვეცი და მე გადმოვცე მთელი ცხოვრება სანამ ეს შემეძლება. და ისიც ვიცი, რომ ძალიან გინდოდა რომ გემღერა რუსო. რატომ არ იმღერე?
ესე დაალაგდა ჩემი ცხოვრება, ლამაზად რო გითხრა. ჩემთვის კომფორტული აღმოჩნდა, ვიყო ავტორი. ავტორ-შემსრულებელი. ავტორ-შემსრულებელი, ხო, ესეც სიმღერაც მე რაღაცა უკვე რო გეგი გაიზარდა და ცოტა მეტი დრო მქონდა და ცოტა რო მივხვდი რომ ასაკში შევდივარ და ეს დანაკლისის ამოვსება მინდოდა, მაშინ ჩავწერე რამოდენიმე სიმღერა, თორე ხა გულით არ მინდოდა ეტყობა სცენაზე დგომა, თორე ხო იცი რაც მინდა, დავისახავ მიზანს და გავაკეთებ. რაღაცაერთ მომწონდა ეს სახლში მუშაობა. ჩემი ცხოვრების სტილი ესეთი იყო, ჩემი ესეთი ოჯახური წყობა მენტალურად და ყველანაირად, ხა აღარ დავწრილმანდები და მე თვითონაც ეტყობა ესეთი ტიპის ადამიანი ვარ, მომეწონა ვიყო უფრო ავტორი ვიდრე 24 საათი ამ რეჟიმში, მაგრამ შეიძლება რეჟიმშიც ხარ. ხო, კი. რუსო, ჩემო საყვარელო, ეხა ჩვენ ნელ-ნელა, ეხა სალაპარაკო ჩვენთან, იმდენი გვაქვს მე და შენ და იმდენი რამე არის გასახსენებელი. უბრალოდ ამას ერთი გადაცემა არ ეყოფა. და სხვათა შორის ძალიან დიდი თხოვნა იყო და მოთხოვნაც იყო და პირდაპირ წერნე რომ რუსიკო რატომ არ არის, რუსიკო რატომ არ არის, რუსიკო მარა რატომ არ არის გადაცემა და ყოველთვის ფიქრობდი ხოლმე რომ რაღაცა განსაკუთრებული ყოფილიყო ჩვენი შეხვედრა, ჩვენი ურთიერთობა და ჩვენი საუბარი, უბრალოდ საუბარი და გახსენება იმ ბევრი წლების. და რაც შეეხება ეხლა რეპერტუარს, რაღაცა დიდი ხანია შენი ახალი სიმღერა აღარ ამშვენებს ჩემს. ქალოდაცნო, როგორ არის? ქალოდაცნო, დალალა დაცნულო. დაცნულო. სხვადასხვა ისეთი რა არის? ესეთი თვისება გვაქვს ხოლმე, აი რუსიკო და დამირეკას ხოლმე. ლალე ლალე და მე უცებ დივლი და ლალალე და რა რა რა. უცებ თუ დავკიდე. და გავთიშავთ, არც როგორ ახარს, ისე ის ორივე კარგად ვართ და დავწერ. ესე იგი თუ მე ის სიმღერე ჩემ და მე მას სიმღერა. შენ გაქვს ახალი სიმღერა? გაქვს. მართლა? აბა მიდი. მიდი. გინდა. მიდი, მიდი. და არაერთი. უი და არაერთი? დიახ, დუეტი არა გაქვს? ხო, რუსი, შინდინეთოლიკო. ჩემს მაყურებელს ახლა ფაქტობრივად ისეთ რაღაცას გეუბნებით, რის თქმასაც ამ წუთამდე არ ვაპირებდი. 22 წლის მერე ისევ შეიქმნება, სხვათაშორის ახლა ცოტა მეტირება კიდევაც, იმიტომ რომ 22 წლის მერე ჩემი და რუსოს დუეტი ისევ შედგება. ტექსტიც გაკეთებულია, მუსიკა ეხლა მზადდება, არანჟირება, რომლის ავტორიც გახლავთ ბორი კოშხიანი და მე უბრალოდ წაგიმღერებთ ამას, იმიტომ რომ არ მართლა არ მახსოვს არც ტექსტი, არაფერი სხვა ხალხი. არა, ნამდამდამ დროგად, არ მაღალია. დროგადის დრო შეერდება ტექსტი. დროგადის დრო დენდება თუ ღამდება. დროგადის დრო ნარანარანდება. შეიძლება ესე როცა. აბა რა გაბაკეთო. ისეთი ადგილი მღერე რაც იცი. არ ვიცი და. დანანა გოსთულს გულს ხმარეს მე. სიყვარულია. დანანა ნარირა. შენი მართოს ოცნება შენი მე ბავშვობას მაგონე თუ გულის ხმა ესმის სიყვარულია ნა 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 ნამდვილი მეგობრობა მართოს სიყვარა შენი მართოს ოცნება შენი მე სპონსორს დიდი მადლობა ჩემს ავერს და ზოც მშვიდობიან ღამეს გისურვებ ჩემო საყვარლებო და მე და რუსო ჩემი რუსო გემშვიდობები მადლობა მომავალ შეხვედრამდე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ მიყვარხარ